მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. თქვენი დაბადების დღე ახლოვდება. თუ გაახსენდება, მოგილოცავთ. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. არო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავ შვიდ შეკითხვას. ეს შეკითხვებია. ჯერ გავიმეორებ თემას. თქვენი დაბადების დღე ახლოვდება. საინტერესოა, გაახსენდება? მოგილოცავთ? პირველი შეკითხვა. თქვენი ურთიერთობა დღეს. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ნახოთ. თქვენი დაბადების დღე ახლოვდება. საინტერესოა, თუ გაახსენდება? მოგილოცავთ? იმისათვის, რომ გაახსენდეთ, იმისათვის, რომ მოგილოცოთ, საჭიროა მასში იყოს გრძნობები თქვენს მიმართ. ბუნებრივია, ხო? ფიქრობდეს თქვენზე, თქვენი დაგარგვა არ უნდოდეს და ასე შემდეგ. აბა საინტერესოა. მას გააჩნია თქვენს მიმართ პატივისცემა, გრძნობები, არ უნდა თქვენი დაკარგვა, უფრო სწორად ეშინია თქვენი დაკარგვის? აბა საინტერესოა, ხო? აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში? რას ფიქრობს? პირველი შეკითხვა. თქვენი ურთიერთობა დღეს როგორ ხედავს ტარო? თქვენი ურთიერთობა დღეს როგორ ხედავს ტარო? მეორე შეკითხვა. მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ? ეს ძალიან ცეთი ტრადიციული შეკითხვებია. ნუ ძირითადად ამ შეკითხვებით ვიგებთ ჩვენ პარტნიორის დამოკიდებულებას, ხო? თქვენს მიმართ პარტნიორების დამოკიდებულებას, უფრო სწორად. მესამე შეკითხვა. მისი ერთგულება თქვენს მიმართ როგორია? როგორ ხედავს ტარო აი მის ერთგულებას თქვენს მიმართ? მეოთხე. მისი ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ, მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში. მეხუთე. მისი სურვილი იყოს თქვენთან ბოლომდე. აბა როგორ ხედავს ამას ტარო? მისი სურვილი, რომ იყოს თქვენთან ბოლომდე. მეექვსე შეკითხვა. თქვენ ამ ურთიერთობაში რას გრძნობთ? ზოგადად, აი თქვენ ამ ურთიერთობაში, ხო? აი როგორი გრძნობები გაქვთ? და მეშვიდე. გაახსენდება თქვენი დაბადების დღე? მოგილოცავთ? ეს უკვე ძირითადი თემა ჩვენი, აი ამ ოშო ძენ ტაროს ძირითადი თემა და სათაური, აი ამ ვიდეოს სათაური. გაახსენდება თქვენი დაბადების დღე? მოგილოცავთ? აბა ვნახოთ. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ სანამ თქვენი დაბადების დღე მოვა, ეს ერთი კვირა იქნება, ხვალი იქნება, თუ ზეგი იქნება, თუ სამდღეში, ეს ადამიანი უკვე უნდა ფიქრობდეს წესით, ხო? რომ აი თავისი შეყვარებულის დაბადების დღე ახლოვდება და რაღაცნაირად ფსიქოლოგიური მზადება უნდა იყოს მასში. აბა ვნახოთ ახლა ეს როგორ ხდება. პირველი შეკითხვა. თქვენი ურთიერთობა დღეს როგორ ხედავს? აი ამ ურთიერთობას დღეს ოშო ძენ ტარო. თქვენი ურთიერთობა დღეს. სრული ჰარმონია, კი ბატონო. კარგი შერწყმა, როგორც ენერგეტიკულად, ასევე ფიზიკურად. შემდეგ. მეორე შეკითხვა. მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ. მეორე. მისი გრძნობები და დამოკიდებულება. ცოტა ტრადიციული ადამიანი ხომ არ არის? რაღაც წარსულთან აქვს კავშირები? წარსულ შეხედულებებთან? არა.
კი, შეიძლება კონდეს რაღაცა ცოტა ძველმოდური აზიატური რაღაც ისეთი შეგრძნებები, აი მაგათად ეჭვიანობის სახით. ან დაუშვათ აღიზიანებდეს თქვენი რაღაც გამომწვევი ჩაცმულობა, ან რაღაცა, მოკლედ, ან ვარცხნილობა, ან რაღაცა, რაც დაკავშირებული იქნება მაგალითად ბრანჯიაობასთან. და შეიძლება გითხრათ კიდევაც, რომ ვისე ბრანჯები გოგო, მე აგერ კავარ. Ну, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. რაღაც აი წარსულის აღზრდის გავლენა, ზე გავლენა იქცნობ ამ პიროვნებაზე და თუ განთავისუფლდება, კარგი იქნება. მოკლედ, ურთიერთობაში კარგია. თქვენთან მეგობრული, კარგი, სულიერი, ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე ძალიან კარგად არის თქვენს მიმართ, მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ ასეთ ჩანს. შემდეგ მესამე, მისი ერთგულება თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ. მისი ერთგულება თქვენს მიმართ შემოკარგვა არის ერთგულია ნამდვილად სუფთა თქვენს მიმართ, თქვენს მიმართებაში, აი რო იტყვიან, აი როგორ გითხრათ, ერთგულია, ერთგული. მეოთხე, მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში. მისი ინტერესი ურთიერთობაში. Ну, ინტერესი აქ ისეთი არაფერი არ ჩანს. Ну, უბრალოდ ეს არის გამოცდილება, რაღაცა გამოცდილებას ღებულობს, ну, თავისთავად, რა თქმა უნდა, გამოცდილება ეს, ხო, ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა, ეს არის გამოცდილება, ხო? Расстанай დაკავშირებული ეს აფრენახოთ ერთი. ცოტა ეს პიროვნება ჩანს დაძაბული. დაძაბული. აბა ეს ამ ურთიერთობასთან არის დაკავშირებული ეს დაძაბულობა თუ რაღაცა ცხოვრებისეულ საკითხებთან. აბა ვნახოთ, ეს ურთიერთობასთან არის დაკავშირებული თუ ცხოვრებისეულ საკითხებთან. რაღაც დაძაბული ჩანს, ნერვიულებული ჩანს. ურთიერთობასთან დაკავშირებით თუ ცხოვრებისეული? ურთიერთობასთან დაკავშირებით არა, მაგრამ აი რაღაცა ყოფით საკითხებთან, რაღაც შეიძლება ფინანსები იყოს, შეიძლება რაღაცა საქმიანობა. დაძაბულია რაღაცნაირად, დაძაბულია. ეს თქვენს ურთიერთობას არ ეხება. შემდეგ მეხუთე, მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან ბოლომდე. აბა ვნახოთ, ახლა უკვე ცოტა ნერვიულობ. მისი სურვილი იყოს თქვენთან ბოლომდე. მზად ხართ, გაიგოთ ინფორმაცია, როგორიც არ უნდა იყოს. ესე იგი, შეკითხვაზე პასუხი ოშოსგან, მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან ბოლომდე. აბა ვნახოთ, ჯერ თქვენ გაჩვენებთ. მისი სურვილი. სურვილი დიდია, იცით? ამ ადამიანის სურვილი არის მართლაც, რომ თქვენთან იყოს ბოლომდე, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს. რაღაცა უშლის ხელს და აი ეს ბარიერი, ხო? აი ამ ბარიერის გადალახვა თუ აი ამ ბარიერის მოშორებას ფიქრობს, რომ როგორ გადალახოს ეს ბარიერი, როგორ ჩამოიშოროს გზიდან, თუმცა მიზნის მიღწევის პერსპექტივა არის. გესმით, აი ეს უკვე იმედის მომცემია. მიზნის მიღწევის პერსპექტივა. ეს იყო მეხუთე, მეექვსე. თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ გრძნობთ თავს? რას გრძნობთ? თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში, აბა ვნახოთ. თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში გრძნობთ თავს ბედნიერად. გრძნობთ, რომ ძალაუფლება კი არა და იცით რა, თქვენ გრძნობთ უპირატესობას ამ ურთიერთობაში, რა მხრივ, იცით? რომ მიყავთ ეს ურთიერთობა თქვენს ჭკუასე. რომ, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ დამორჩილებული ყავთ თქვენი პარტნიორი. თქვენ ფაქტიურად გამარჯვებული ხართ ამ ურთიერთობაში. ამ ეტაპზე და ვნახოთ აბა შემდეგ როგორ გაგრძელდება. და მეშვიდე, გაახსენდება თქვენი დაბადების დღე? მოგილოცავთ, აბა ვნახოთ. დარჩა, ეს არის ბოლო შეკითხვა. გაახსენდება თქვენი დაბადების დღე? მოგილოცავთ. კი, შემოკარგო, რა თქმა უნდა, მოგილოცავთ. მოგილოცავთ, გაახსენდება კიდევაც და მოგილოცავთ კიდევაც. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშო ცენტაროს გაშლა. და მოდით ვნახოთ აბა, იცით რა მინდა შევეკითხო კიდევ? თქვენს დაბადების დღეზე როგორი განწყობით იქნებით ორივე? თქვენს დაბადების დღეზე
თუ ჩანს შეხვედრა და ცალ-ცალკე აღებული თქვენი განწყობა და მისი განწყობა. აბა ვნახოთ თქვენს დაბადების დღეზე. თქვენ ორივეს შეხვედრა. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? აბა ვნახოთ. თქვენი დაბადების დღე. როგორ ხედავს? როგორ ხედავს აბა ოშოძენ ტარო თქვენს დაბადების დღეს? აი ნახეთ, თანამონაწილეობა ერთად ხართ, ერთი ენერგიები, შერწყმამ ენერგიების, აი შემოკარგო, არაჩვეულებრივი. არაჩვეულებრივად წარიმართება თქვენი დაბადების დღე. მოდით აქვე, აი ძალიან იცით, ეხლა უკვე ძალიან აზარში შევდივარ და ძალიან არ მინდა რომ გაფუჭდეს ინფორმაცია. აი ძალიან არ მინდა, იმიტომ რომ ყველაფერი მიდის ძალიან კარგად და ჰარმონიულად. ძალიან ისე კარგად ჩაჟდა ერთმანეთში ეს ინფორმაციები. ეხლა მინდა მე ცალ-ცალკე აღებული მისი განწყობა თქვენი განწყობა ამ დაბადების დღეზე ნახოთ აბა მისი განწყობა და თქვენი განწყობა მისი განწყობა ძალიან ჰარმონიული ძალიან მშვიდი ძალიან ბედნიერი და დარწმუნებული რაც თავარი ამ ურთიერთობაშია დარწმუნებული აბა თქვენი განწყობა ვნახოთ თქვენი განწყობა ამ დაბადების დღეზე დაბადების დღეზე აი ნახეთ თქვენი განწყობა ასეთია, ჩემო კარგო, გინდათ რაღაცა უფრო მეტი. ამ ურთიერთობიდან, ბუნებრივია, გინდათ რაღაცა მეტი. ამ პიროვნებასაც უნდა მეტი ამ ურთიერთობაში და სწორედ აი ამ რაღაცა დაბრკოლება თუ რაღაცა პრობლემა, აი ამ პრობლემის გადალახვას ცდილობს ეს ადამიანი. მოდით ეხლა, მოდით მე არ გავჩარდები ისევ და ისევ, იმიტომ რომ მაინტერესებს ეხლა ამ ურთიერთობის პერსპექტივა. იმიტომ რომ ჩანს თქვენი სურვილი რომ განთავისუფლდეთ რაღაცისგან და თქვენ ხედავთ იქითკენ ბედნიერ მომავალს, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს და ამ პიროვნებასაც ხედავს ბედნიერ მომავალს, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს და ფიქრობს, ხო, ცალკე აღებული ორივე. მოდით აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. რამდენად შესაძლებელი, რამდენად შეძლებთ თქვენ აი ამ დაბრკოლებების გარღვევას? რამდენად შესაძლებელია, რამდენად შეძლებთ უბრალოდ ამ დაბრკოლებების დაძლევას, გარღვევას? აბა ვნახოთ. ჯერ მე ვნახავ რომ თქვენ არ ინერვიულოთ, ხო? არა, ნამდვილად არის ამაზე საჭირო მუშაობა, რაღაცა პრობლემა არის. მოდით ეხლა დავსვავ შეკითხვას პერსპექტივაზე, მოკლედ და კონკრეტულად პერსპექტივა. პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არის, კი ბატონო, არის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, მაგრამ არის სტრესული რაღაცა სიტუაცია. კიდევ გეუბნებით, ეს დაგყვებათ, ესე იგი, მშვენიერი კარგი ურთიერთობა ხომ გესმით, აი ორივე ხართ ერთმანეთთან ძალიან კარგად, მაგრამ გიშლით ხელს რაღაც. რაღაცა გიშლით ხელს თქვენ. რაც აი სტრეს ქმნის, იცით, სტრესულ სიტუაციას ქმნის თქვენ ორ შორის. მოდით აბა, შევეკითხები რა მოხდება, შევეკითხები თქვენს დაოჯახებაზე. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა რამდენად ჩანს? იმიტომ რომ როცა დიდია სურვილი, ხო? პარტნიორებს შორის მე მგონია რომ იქ დაბრკოლება არ უნდა არსებობდეს. როცა დიდია სურვილი. რა ვიცი, აბა ვნახოთ აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივას, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. ვნახოთ აბა. რა მოვიდა? არის პერსპექტივა, მაგრამ ნელა. გესმით, რაღაცა დროშია გაწელი, დრო სითხოვს რაღაც. რაღაცა უნდა გავიდეს დრო, რაღაცა უნდა მოხდეს. გესმით? რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა პრობლემები უნდა გადალახოთ და მაგრამ არის პერსპექტივა. კუ რომელიც მოძრაობს მიზანდასახულად, მიზან მიმართულად, მაგრამ აღწევს თავის მიზანს, მაგრამ რაღაც დაბრკოლებების გადალახვის ხარჯზე. გესმით? დაბრკოლებების გადალახვით. აი ესეთი იყო ეს ოშოძენ ტაროს ინფორმაცია დღეს თქვენთვის და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენი დაბადების დღე ახლოვდება.
საინტერესოა, გაახსენდება? მოგილოცავთ, რა თქმა უნდა, მოგილოცავთ შემოკარგებო და გამოვიდა ისეთი ძალიან ცხოვრებისეული სიტუაცია, ინფორმაცია თქვენთვის. ინფორმაცია, რომ გაითვალისწინოთ ეს ყველაფერი, ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია, ხო? ცნობილი თანამედროვე ბრძენი, ახლა ბრძენს უფრო ვეძახით ძველ წინა საუკუნეებში, მაგრამ აი გამონათქვამები, ვისაც ეკუთვნის ეს ბრძნული გამონათქვამები, კურტ ვონეგუტი, მას ეკუთვნის ეს სიტყვები: ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. მშვენიერი სიტყვებია, ხო? არ გამოტოვოთ აი ესეთი საჯარო გაშლები, ტარო საჯარო გაშლები. გამოიწერეთ ტაროს არხი, მონიშნეთ იქვე ზარის ხილაკი, რომ მიიღოთ შეტყობინება აი ასეთი საჯარო გაშლების წინ და პირდაპირი ჩართვების წინ მიიღებთ თქვენ შეტყობინებას, აი ზარის გააქტიურებით. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ მოწონების ხილაკზე დაწკაპებით და აქვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის: 599-577-343. ვიმეორებ ნომერს: 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში ან Viber-ში ან დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო ან ორაკული. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებს. ასე დამგვარად დასრულდა ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, მხიარულად დაბადების დღის გატარება და ბედნიერად გატარება თქვენს პარტნიორთან ერთად და რა თქმა უნდა, გისურვებთ ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.